მოგესალმებით ჩემი სტუდიის სტუმარ ქალბატონებს, ქალბატონ სოფიო, ქალბატონ სევდია, მადლობა გადაცემაში მობრძანებისთვის. პირველ რიგში მაქვს ერთი საერთო შეკითხვა, ქალბატონ სევდია, თქვენით მინდა დავიწყო. ვის მეტი გამოწვევა აქვს დღეს მთავრობას, რომელსაც უკვე დაპირებების შესრულების დაწყების ეტაპი აქვს, გუნდის სწორად ფორმირებებს და პარალელურად ჩვენ ხედავთ რა მდგომარეობაში ეროვნული ვალუტა თუ ოპოზიციას, რომელსაც თელ ფლანგს და პლუს ნაციონალურ მოძრაობასაც, რომელსაც გუნდური პრობლემები აქვს შიგნით, ზოგს უკვე გაცხადებული, ზოგს ჯერ კიდევ პროცესში. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. დღეს და ამ ეტაპისთვის, რა თქმა უნდა, გამარჯვებულ გუნდს, რომელიც წარმოდგენილია საკონსტიტუციო უმრავლესობით, აქვს ბევრად უფრო დიდი გამოწვევა. მართალია, მას დიდად დაპირებები თავი არ შეუწუხებია ამ ეტაპზე. 12 წლის დაპირებები რომ მოთხოვეს და არ მოთხოვეს, ახლა საერთოდ დაპირებაც არ ქონია, მაგრამ და იქნება დაპირება თუ არა, მას აქვს იმდენი ვალდებულება, ჯერ შეუსრულებელი, მერე შესასრულებელი და მერე შიგნით დასალაგებელი და მომავალი დასაგები, ეს არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა. რამდენად გრძნობენ ამ პასუხისმგებლობას, მე ნამდვილად გუნდურად ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ იქ შეიძლება იყვნენ ადამიანები სრულიად ნორმალური აზროვნების, რომლებიც ამას გრძნობენ, მაგრამ მათი ხმა და მათი აქტივობა რამდენად იქნება, ამას ჩვენ დავინახავთ, მაგრამ არიან ისეთები, რომლებმაც უპასუხისმგებლობით ძალიან ბევრი რამე მოიგეს და ყველაფერი მოიპოვეს დაუმსახურებლად და ისინი შეიცვლებიან თუ არა ვერ გეტყვით. რაც შეეხება ოპოზიციას, კარგია რომ თქვენ ერთიანად მოიხსენიეთ მთელი ოპოზიცია, ოპოზიციური სპექტრი და მეც მქონდა იმედი, რომ ჩვენ ვიხილავდით მრავალპარტიულ პარლამენტს, სადაც იქნებოდა ესეთი მოზაიკა, რომელშიც ჩვენ შეიძლება ესეთი პირდაპირი მოკავშირეება, იდეური მოკავშირეები მაინც იქნებოდა, რომლებიც ერთად გავაკეთებდით რაღაც საქმეს, მაგრამ სამწუხარო სურათი არის, როდესაც მთლიანად მოახერხა ქართულმა უცნებამ ბიძინა ივანიშვილმა თუ სუსმა, მე ეს არ ვიცი ნამდვილად, ვისი დაგეგმილია, რომ სრულიად გაანადგურა და გააპარტახა ოპოზიციური ფლანგის ესეთი პროევროპული მიმართულება და ჩვენ ვხედავთ ისეთ სავალალო სურათს, როდესაც ერთმანეთს ასწრებენ ამ პარტიებიდან ადამიანები, რომ გაიქცნენ და შეერწყან და შეუერთდნენ ხელისუფლებას და აღარ იყვნენ ოპოზიცია. მიუხედავად შეკითხვა, ქალბატონ სევდია, უკაცრავად ჩაგეჭრებით, თქვათ პროევროპული მიმართულების გაპარტახება ახსენეთ თქვენ პარტიებს, თქვენ ეჭვი გაქვთ, რომ თქვათ ვიქტორ დოლიძე, თქვათ დავით უსუფაშვილი ამ მიმართულებას აცდნენ და ოცნებისკენ შებრუნდნენ შესაბამისად ზურგით პროევროპული განწყობებისგან? ამ მიმართულების გაპარტახება პირველ რიგში მდგომარეობს იმაში, რომ ეს პარტიები გაიყო. თვითეული მათგანი კიდევაც რომ დარჩეს მაგ მიმართულების ამის და მიუხედავად, რა თქმა უნდა, ამისთვის საჭირო არ არის არავითარი განცხადება, იმიტომ რომ თვითონ ოცნება დეკლარირებულად ხომ არ უარყოფს ევროპულ მიმართულებას. უბრალოდ მან შეანალა ყველა მოქმედება ევროპისკენ სვლისკენ, არ დადის სამიტებზე, შეხვედრებზე, ასამბლეებზე, სადაც უნდა გაჟღერდეს, რაც უნდა იყოს. ასე ამოვნებს მხოლოდ პუტინს, იმით რომ ნატოსკენ სვლა იქნება შენელებული, არ შესრულდება ასოცირების ხელშეკრულების ვალდებულებით, არც ერთი და ვალდებულება, რომელიც გააჩნია საქართველოსა, ეს რეფორმები წავა ნელ-ნელა და ერთ-ერთი მაჩანჩალა ესეთი აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები არიან, ისინი ევროპული გაერთიანების წევრები არიან, მაგრამ მაჩანჩალა ქვეყნები არიან. მე დავდივარ ხოლმე იქ არჩევნების დამკვირვებლად და ნამდვილად არ მინდა იმათ დავემსგავსო, იმიტომ რომ საქართველო ბევრად წინ იყო თავისი რეფორმების კუთხით, თავისი სტრუქტურული მოწყობით, თავისი ესე იგი სამართლებრივი ეტაპებით, რომელიც გავლილი ჰქონდა იმ ქვეყნებთან შედარებით და ნამდვილად არ მინდათ იმ დონეზე ვიყო და სადაც არ უნდა იყვნენ, რა თქმა უნდა, დეკლარირება ამის მათ არ დასჭირდებათ, მაგრამ ის რომ ცხადად აცხადებენ, რომ შეუერთდნენ, უერთდებიან, ერწყმებიან ქართულ ოცნებას, თავისთავად ეს ასუსტებს იმ ფლანგს. ასე იგი, მოდით ამ თემებზე კიდევ მეტად ვილაპარაკოთ რამდენიმე წუთში, მანამდე ქალბატონ სოფიოსთან იგივე კითხვი თუ არ გამოწვევები ვის მეტი აქვს, უკვე გამარჯვებულ და ძლევამოსილ ოცნებას თუ დამარცხებულ და ჯერჯერობით, მოდით ყველაზე მსუბუქად ვთქვათ, ცოტა დაბნეულ ოპოზიციას. მოგესალმებით, მესალმებით თქვენს მაყურებელს, რა თქმა უნდა, სტუმარს და მადლობა მომიწვევისთვის, რომ მომიწვეთ. მე ვფიქრობ, რომ გამოწვევა, რა თქმა უნდა, ხელისუფლებას, იმიტომ რომ ყველაფერზე პასუხისგებლობა რაღაც მაინც ეს რაღაც აქსიომა არის, ეს არის ხელისუფლების ტვირთი. ანუ ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე, ეს იქნება თქვენ ლარის კურსზე ლაპარაკობდით თუ სხვა პროცესებზე, საგარეო ურთიერთობები თუ საშინაო ურთიერთობები, ხელისუფლებაზეა პასუხისგებლობა. დაპირებებით უხვად გასცეს, მე არ ვიცი, მე ბევრი რამე ვნახე,
ამიტომ ეს ყველაფერი რომ რეალობად იქცეს, მე სწორედ ამიტომ ძალიან მეჩქარება, რაც შეიძლება მალე დასრულდეს ეს მithმა, ანუ უბრალოდ ეს კონსულტაციები და რაც შეიძლება მალე შეუდგენ საქმეს, იმიტომ რომ მინდა მოვთხოვო ყოველ დღე, აბა რას აკეთებთ იმასთან დაკავშირებით, რაც რა დაპირებებიც მოგვეცით. რაც შეეხება ოპოზიციას, თუ ეხლა ოპოზიციას ასე ერთ მასში მე ვერ შევხედავ ასე ერთ ქვაბში ვერ მოვხარშავ. ანუ თუ ვიტყვით ზოგადად პოლიტიკურ სპექტრზე თუ ვლაპარაკობთ, ან პოლიტიკურ პარტიაზე თუ ვლაპარაკობთ, პოლიტიკურ პარტიების შესაძლებლობებზე თუ ვლაპარაკობთ, დღეს ეს შესაძლებლობები, დღეს მათ აქვს შესაძლებლობები, თავისუფლება აქვთ და შეუძლიათ გავითარდეთ. არსებობს ასე ვთქვათ, როგორ გითხათ, იმის თქმა, რომ საზოგადოებაში არ არის მოთხოვნა, რომ რაღაცა ოპოზიციური ფრთა გვჭირდება გარეთ. მე სწორედ დღევანდელ ვითარებაში, ასეთ ვითარებაში სწორედ ვხედავ შანსს, რომ პარლამენტს გარეთ შეიძლება გავითარდნენ პოლიტიკური პარტიები. იმიტომ რომ პარლამენტში გესმით, გვაქვს უმრავლესობა და გვყავს ნაციონალური მოძრაობა, რომელიც ასევე კარგად ვიცნობთ ამ პარტიასაც და ჩვენ მე სიმართლე გითხრათ, ცოტა კონსტრუქციული ოპონირების რაღაცა იმედი არ მაქვს მაინც და მაინც, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია მე ვხედავ რეალურად შანსს, რომ პარლამენტს გარეთ პოლიტიკური აქტორები გააქტიურდნენ და საინტერესო პოზიციები და საინტერესო იდეები მოვისმინოთ მათგან. აი, კონსტრუქციული ოპოზიციაში რას გულისხმობთ? კონსტრუქციული ოპოზიცია ნიშნავს იმას, რომ სუბუქად, ლოიალურად უნდა აკონტროლო ხელისუფლება? არა. ეგ გავიარეთ უკვე ყავდა ესეთი ქრისტიან დემოკრატები და კიდე რაღაცა მეორე ჯგუფ პარტია იყო. მე თვითონ და კიდე იყო რაღაც ერთი პარტია, მე მგონი გამჭირდება რომ დაგეხმაროთ, იმიტომ რომ ჩემი აზრის გამოკატვა იქნება. არ გასაგები ეროვნული დემოკრატია პარტიის წარმომადგენლები იყვნენ თუ რაღაც უბრალოდ აღარ მახსოვს სახელი, რომლებიც იყვნენ პარლამენტში, პრაქტიკულად დანიშნული ოპოზიცია იყო. მე ვლაპარაკობ იცით როგორ ოპოზიციაზე, რომელიც პოპულისტურ განცხადებებს კი არ გააკეთებს. ანუ ეხლა მაგალითად აი თუნდაც ახლა როგორ გითხათ, იმაზე ლაპარაკი, რომ ჩემთვის მნიშვნელოვანია ევროპასთან ინტეგრაცია. ხვდებით? ანუ ძალიან მნიშვნელოვანი თემაა. მე მინდა პოლიტიკოსები, რომლებიც უყურებენ არ აქვს ქვეყანა თავზე დაგვექცა და არ დადიან, არსად, ასეთი რამე არ თქვას, იმიტომ რომ უბრალოდ ქულა ჩაიწეროს. იმიტომ რომ ყველა შეფასებით, რომელიც წავიკითხე საერთაშორისო, ეს იქნება ამერიკის შეერთებული შტატები თუ ევროპელი დამკვირვებლები თუ ვინც ნატოს მაღალჩინოსნები, ვინც კი შეფასება გააკეთა, ვისი შეფასებაც კი წავიკითხე, ყველას პოზიცია ამ არჩევნების შემდეგ იყო, რომ საქართველო არის ლიდერი დემოკრატიულ, ანუ რეგიონის ლიდერი დემოკრატიული განვითარებით. ეს არის ციტატები იმ მაღალჩინოსნების განცხადებებიდან, რომელთაც მე პირადად ვენდობი და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. შეფასებას რაც ეხება. კი, რა თქმა უნდა. მაგრამ თქვენს ოპონენტს ახლა თქვენ არ მიიჩნევთ კონსტრუქციულ ოპონენტად, ეს გასაგებია ნაციონალურ მოძრაობას ამ ვთქვათ ამ კატეგორიაში არ განიხილავთ, მაგრამ მე მაინტერესებს აი პოზიცია, რომელიც გამოთქვა ავტომასევდიამ, რომ ოცნება ყოფს გააკეთებს იმისთვის, რომ მასე ამოვნოს პუტინს. ეს ძალიან კაფიო და მძიმე პოზიცია. ამიტომ ჩემი იმედი, რომ აქვთ ფაქტობრივი რაღაცა საფუძველი, როგორც ჩანს არაკონსტრუქციულ ოპონენტებს ამის. ხო, მე ვერცერთ ფაქტობრივ საფუძველს ვერ ხედავ, იმიტომ რომ რეალურად ჩვენ მივდივართ წინ, რეალურად ყველა ევროპელი, ჩინოსანი, მაღალჩინოსანი ადამიანი, ვისაც ვენდობით და ვისი შეფასება ჩემთვის შეიძლება ქვეყნისთვის სამწუხაროა, უფრო მეტად მისაღებია და სანდუა ვიდრე ჩემი ქვეყნის პოლიტიკოსების, მათ გაცილებით მეტად ვენდობი და მათი შეფასებით ჩვენ ვართ ლიდერები დემოკრატიულ პროცესში და ჩვენ პრაქტიკულად ყველა დავალებას ვასრულებთ კარგად და ისე როგორც უნდა შევასრულოთ. ამას ამბობს ყველა ევროპელი შემფასებელი და ამას ამბობს როგორც ევროსტრუქტურის ამ ლოგიკას. ხო, და სწორედ ამას ამბობს. ჩემ ეგეთქვით ნინო, მე ნაციონალური მოძრაობის ლიანობაში. სწორედ ამიტომ აი ის რაც ითქვა ახლა მაგალითად ნაციონალურ მოძრაობაში ასაც ვხედავთ რომ იქ შიგნით რაღაც ხდება და რასაც ვხედავთ რომ მე როგორც შტაბ-ეჭვმა დამჭა რამდენიმე სიმპათიური სახე ჩემთვის მაინც რაღაც ესე უფრო იმედი მაქვს რომ მეტად პასუხისგებლიანი ადამიანები არიან და მეტად სახელმწიფოებად აზროვნებენ შემიძლია რასაც ვუყურებ ანუ და პირდაპირ ოდესიდან მიხეილ სააკაშვილის განცხადებებს უნისონში არ პასუხობენ იმ ადამიანების იმედი რომ კონდეს მე მაშინ მექნებოდა სხვა განცდა და ესეთი ტიპის ახლა დღეს რაც მოვისმინე განცხადება რომ არიქა პუტინს ვასიამოვნოთ მე ამიტომ ვთქვი რომ გარეთ დარჩენილი ოპოზიციის მეტი იმედი მაქვს გარეთ დარჩენილი პოლიტიკოსების იმიტომ რომ თუ ასეთ რიტორიკას გააგზელებენ პუტინის მონები ვარ და პუტინის ჭკუაზე
დავდივარ და არიქა დავიქეცით, დავინგრიეთ და მათ ჩანჩალები ვართ. თუ ასეთ რიტორიკას გააგრძელებენ, ეს კიდევ ერთხელ იმას მოწმობს, რომ კონსტრუქციული დიალოგი, კონსტრუქციული ოპონირება არ იქნება. კონსტრუქციას რას გულისხმობ, იცით? პუტინის მონახარ კი არა. აი აგერ მაქვს ეკონომიკური გეგმა, აი ეგ განათლების თემა. ლაპარაკობს რაღაცას განათლების მინისტრი. ძალიან გამიხარდა 800 ლარი რო იქნება რაღაც მასწავლებლის ხელფასი ძალიან, მაგრამ იქ რაღაც განცხადებები ვერ არ მომეწონა და მაინტერესებს რას ნიშნავს ეს საქმეში როგორ გამოიხატება. ანუ ჩემთვის მნიშვნელოვანია, ამიტომ ვამბობ, რომ პარლამენტში ნაკლებად ხედავ, ეხლა როგორ ჩა, იმედი მაქვს, რომ ქალბატონ სევდიასავით არ ფიქრობს ხობი და არ მარტო პუტინის ზახილით და რუსეთი მტერია ზახილით აღარ დაკავდებიან და უფრო კონსტრუქციულ საქმიან ოპონირებას დაიწყებენ. ძალიან დიდი იმედი მაქვს ამის და თუ არა, გარეთ არის დიდი სივრცე, არის თავისუფლება და შეძლებს პოლიტიკური ვიდრე სხვა თემებზე გადავალთ, აქ დაგვეწია ერთი საინტერესო განცხადება რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე გრიგორი კარასინი აცხადებს, რომ საქართველოს რუსეთთან დიპლომატიური ურთიერთობების აღსადგენად მზად არის. და გრიგორი კარასინი ამის შესახებ RIA Novosti-ს ეუბნება თავის ინტერვიუში. კარასინის თქმით, მოსკოვსა და თბილისის შორის ამჟამად არსებული ურთიერთობების ერთმნიშვნელოვანი შეფასება შეუძლებელია. ქალბატონ სევდია, თუ კი ეს საკითხი დაისმება დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენას. რის ფასად? თქვენ აი სწორედ ეს მინდოდა მეკითხა, რა შეკითხვები გაგიჩნდებათ როგორც ოპონენტებს და ფიქრობთ თუ არა რომ საერთოდ დიახ, რის ფასად? ჩვენ გვაინტერესებს რის ფასად? ფიქრობთ რომ რამის ფასი შეიძლება დაჯდეს ეს? ჯერეთი არ დავეთანხმებია ერთ შემთხვევაში ოპონენტს იმასთან დაკავშირებით, რომ განცხადებები ერთმნიშვნელოვნად ყველანი არის ასეთი, ვინაიდან პირდაპირ არჩევნების შეფასებაშიც იყო, რომ შემდეგ პერიოდს დავაკვირდებით, პროცესებს დავაკვირდებით და პირდაპირ შეფასებები არის, რომ თუ საქართველოს ასე განაგრძობს რუსეთთან ურთიერთობა სანქციებს არ შეუერთდება, თუ სვლა არ არის სწორი და მე მაქვს პირდაპირ მოცემულობა, რომ გარკვეულ ვალდებულებებს არ ასრულებს საქართველოს, რომელსაც უნდა ასრულებდეს. მაგალითად, კონკრეტულად საკანონმდებლოდ არც თქვენ ამბობთ კონკრეტულად და მე გითხარით კონკრეტულად სახელებს და გვარებს განცხადებს. საკანონმდებლოდ ცვლილებები, რომელსაც უნდა ახორციელებდეს, რომელსაც რომლის ვალდებულებები გააჩნდა კონფლიქტშია შესული. გარდა ამისა, ეს ახალ ფორმატზეა, კიდე ლაპარაკი, ახალ ფორმატზეა. ლაპარაკი, დიახ, მტკიცებულებები არის ის რომ არა. მე სახელებს გვარები გითხრათ და განცხადებები. თეთრი სახლის, როგორ მე გითხარით, საჭირო ციტატებს დაგიყვანთ თეთრი სახლის განცხადებებიდან. თქვენ რა არ მოისმინეთ შეფასებებში იყო ლაპარაკი. შეფასებებში იყო ლაპარაკი. ზუსტად იმასთან დაკავშირებით. შეგიძლიათ რომელში მითხრათ, აი რომ ქალბატონ სოფიომ მომესის შეფასებებში იყო იქ ევრო გაერთიანების ეუთოს მისიის ხელმძღვანელობის შეფასებებში არა მის პარამეტრებად არჩევნების შეფასებებზე თუ ლაპარაკი არჩევნების შეფასებებზე მაგრამ დემოკრატიულად ლიდერები ვართ ზუსტად იმასთან დაკავშირებით რომ როგორ განაგრძობს სვლა საქართველოს ზუსტად არჩევნების შემდეგ შეფასებებში მოხდა რუსეთთან ურთიერთობა მაგრამ მეორეც მინდა ვთქვა რომ რეგიონში ლიდერობა ზუსტად მაგას გაუსმე ხაზი რომ რეგიონში ლიდერობა ჩვენთვის არაფერი არ არის რეგიონში ლიდერობა ვერაფერს ჩვენ ვერ გშველის იმიტომ რომ ჩვენ ისეთი ამოცანების წინაშე ვდგავართ რის ფასად გვინდა იმის გაუქმება დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენა ოკუპაციის პირობებში პირველი ნომერი რაც არის ჩვენი პრობლემა ეს არის საქართველოს ტერიტორიის 20%-ის ოკუპაცია აქედან გამომდინარე ლაპარაკი უნდა იყოს და განცხადებებს უნდა აკეთებდეს იგივე კარასინი თუ აკეთებს რომ ამ თემაზე არის საუბარი ლაპარაკი ის სამხრივ განცხადებას აკეთებს რომ დაჩოქებულია საქართველოს და ახლა დიპლომატიურ ურთიერთობას აღადგენს თუ რას ნიშნავს ეს ჩემთვის ეს განცხადება ბევრად უფრო სახიფათოა ვიდრე რუსეთის მუქარა ვინაიდან ეს ნიშნავს რომ ყოველგვარი საფასურის გარეშე დიპლომატიური ურთიერთობის აღდგენა მოხდეს და ვითომც არაფერი არ მომხდარა ისე უნდა დარჩეს ოკუპირებული 20% და დიპლომატიური ურთიერთობა სავიზო რეჟიმი და ასე გაუქმება და სავიზო რეჟიმის გაუქმებაზეც არის საუბარი და არ გამორიცხავს ბატონ კარასინი მაშინ რატო ესე შეცდომა იყო ოკუპაცია რომ მოხდა მაშინაც არ უნდა შეწყვეტილიყო დიპლომატიური ურთიერთობა და სავიზო რეჟიმი უნდა გაიუქმებინა მას მან გააუქმა ხო ჩვენ ხო სამხრივად ხო აი ბატონ სოფიო მე მაინტერესებს სწორედ თქვენ როგორც ოცნების მხარდამჭერი ამ შემთხვევაში ჩვენ სტუდიაში რამდენად რეალისტურად მიიჩნევთ რომ ოცნებამ განიხილოს ოკუპაციის პირობებში დიპლომატიური ურთიერთობის აღდგენა და სავიზო რეჟიმის მიმოსვლა თუ ამასთან დაერთვება და ეს სარგებელი მოყვება თქო საქართველოს იმ რაოდენობის მოქალაქეებს რაც რუსეთში ცხოვრობს და ვისთვისაც ეს ძალიან მნიშვნელოვანია შეიძლება თორემ ეს რაღაცა ფასი იყოს
და საერთოდ რამე ფასი არსებობდეს ამ სტატუს კოს პროცესში დიპლომატიური ურთიერთობის აღდგენის. მოკლედ შერსანამომას სიტყვა დიდი ბრიტანეთის ევროპის საქმეთა მინისტრის განცხადება არის, როცა ულოცავს ქართულ ხალხს არჩევნების დემოკრატიულ და კონკურენტუნარიან გარემოში ჩატარებას და ელოდება მოუთმენლად შეხვედრას მასთან, რა ქვია, მთავრობასთან. ამის გარდა იყო ძალიან ყველაზე ესეთი ჩემთვის ყველაზე სასიამოვნო იყო თეთრი სახლის განცხადება და ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი მხარდაჭერა მით უმეტეს, როდესაც ამერიკის შეერთებულმა შტატებმა მიიღო გადაწყვეტილება და ჩვენ მომავალი წლიდან მივიღებთ უპრეცედენტო დახმარებას ჩვენი გავითარების სამოქალაქო საზოგადოების გავითარებისთვის და პრაქტიკულად იმისთვის, რომ ამ ქვეყანაში თავისუფალი ვაჭრობა რატომ არ გააკეთეთ, განავითარეთ, რატომ არ გააკეთეთ. დავასრულებ თუ შეიძლება, თქვენ ხო ისაუბრეთ. დავასრულებ თუ შეიძლება ზუსტად, როგორც მე თქვენგან განსხვავებით კონკრეტულ ფაქტებს ვლაპარაკობ და თქვენ თქვენის მოიყვანა ჯერ ერთი კონკრეტული კანონი მითხარით, რომელსაც არ ვიღებთ და გთხოვს ევროკავშირი. მითხარით კანონი. მიპასუხეთ ჯერ თქვენ, გითმობთ როგორც ჩემზე უფროს, მიპასუხეთ კითხვაზე, როგორც ჩემზე მეტად გამოცდილს, როგორც პოლიტიკოს, რომელსაც პრეტენზია აქვს ჩემი ცხოვრება მოაწყოთ. პასუხისგებლობა ხო აიღეთ ჩემს ცხოვრებაზე, ჩვენზე ცხოვრება. როგორ არა? ხო, პარლამენტში აბარისის მოდიხარ. ჩვენი პრობლემები რომ მოაგვაროთ, ხომ ასეა მოქალაქეების. ბატონო სოფიო, თქვენი პრობლემები. მოკლედ ახლა რა შეიძლება დავასრულოთ, მოკლედ ძალიან პრობლემა იცით რა არის. მოკლედ ესე იგი მე მაინტერესებს კონკრეტული პასუხი, ხო ხდები? მე მაინტერესებს თქვენ თქვით, მეც მაინტერესებს. თუ კონკრეტული მეც მოვთხოვ მაგ პარლამენტს და მე თქვენზე მეტად მოვთხოვ და ჩემი პოზიცია და ჩემი მოთხოვნა სასამართლო სისტემის და მასაჯულების სისტემის რეფორმა. აი ერთი ავიღოთ. კი, რეფორმა მის. რამედის მესამე ეტაპი არ გააკეთეს არა და მურუსიძის სასამართლო გაქვთ, რომელზეც არ ლაპარაკი. თქვენი ხელისუფლების მე არჩევნია და თქვენ დაიტოვეთ, ჩაიხუტეთ. ახლა ძალიან გთხოვთ. თვითონიძე მურუსიძე ზურაბადიშვილი, ყუბლაშვილი და ასე შემდეგ ეს თქვენი მხარდამჭერები არიან მაგით, აღშფოთებული და შეშფოთებული. არა მნიშვნელობა სისტემაზე გალაპარაკებით არაპიროვნებაზე. მურუსიძის სასამართლო ნიშნავს იმას, რომ არის ძველი. ეს არის არა, ეს არის ზოგადი სახელი და არა მურუსიძე. მურუსიძეს არ ვიცნობ და არაფერი არ ამბობს. რეფორმებთან დაკავშირებით მეც მაგ პრეტენზიები მასაჯულების რეფორმა. უნდა განხორციელებულიყო თუ არ უნდა განხორციელებულიყო? რეფორმა მე როგორც მინდა და რაც ტემპებიდაც მსურდა. მინდათ კი არა, ვალდებულება იქონდათ აღებული. რომელი კონკრეტული? კი, მიდის მე ეს რეფორმა. ვენეციის კომისიასთან რაც იყო მაგასთან დაკავშირებით. ვენეციის კომისიის ყველა მიდის რას ნიშნავს? რას ნიშნავს იცით? აი ეს ერთ დღეში 17 სრულება კონსტიტუციაში მიხეილ სააკაშვილის გავიარე. ვერ ჭირდებოდათ არა რეფორმირებული სასამართლო. ვის მე? საერთოდ მე რაც მე ჭირდება რეფორმირებული სასამართლო. ყველა ეთერში ყველგან განსხვავებით დამორჩილებული და არჩევნების წინ პირდაპირ დაიმონეთ და დაიმორჩილეთ ეს საკონსტიტუციო სასამართლო. რატო ლაპარაკობთ ახლა ასეთ რამეს? რომელი სასამართლო დავიმონე? რომელი სასამართლო დავიმონე? ამაზე არსებობს ასევე შეხედულებები და გამონათქვამები იგივე დასავლელი ეხლა გვარებს და სახელებს არა გვარებს და სახელებს უნდა თქვათ. ვერ გეთქვათ გვარებს და სახელებს. ვერ გეთქვათ და თქვენ ძალიან კარგად იცით. იგივე საკონსტიტუციო სასამართლოსთან იმიტომ რომ არ მაქვს არ ვარ მაგ კამათისთვის ახლა მზადად როცა მოვემზადები აქ ჩვენ სხვა რამეზე ქონდა საუბარი ჩვენ ქონდა არჩევნებზე საუბარი არჩევნებზე რა თქმა უნდა მაგაზე არჩევნებზე გეუბნები არჩევნებთან დაკავშირებით როცა ვენეციის კომისიას მოთხოვნები თუ არ ახართ ვენეციის კომისიასა სასაუბროთ ამიტომ დავუბრუნდეთ იმას რაზეც კომისიის მოთხოვნები რაც იყო როგორ გამოსაცდელი მზად მე გეუბნებით მარქსაჯულების რეფორმაზე მარქსაჯულების რეფორმაზე არ უნდა ჩატარებულიყო სამწლიანი გამოსაცდელობაზე არ ქონდა ვენეციის კომისიას აი რომელიც დატოვეს და ამას აქ რამე კავშირში ევროპასთან ყველაფერთან კავშირში აბსოლუტურად ყველაფერი არის კავშირში. მე მარქსაჯულება მაინტერესებს ამ შემთხვევაში. ეგრე თქვენ კონკრეტულ კანონმდებლობაზე ლაპარაკი. ეკონომიკა მოდით ეს თემა ამოვწუროთ, მოდით რუსეთის კარასინის განცხადება, რომელიც დაგვეწია ამ ეთერის დროს, მინდა რომ ეს მომენტში შევაფასოთ. სწორედ ამიტომ ამბობ ძალიან მნიშვნელოვანი არის ის მხარდაჭერა, რომელსაც გვიცხადებს ამერიკის შეერთებული შტატები, ძალიან დიდი მნიშვნელობა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას. დაგიჯდებით ხოლმე. თქვენ უფრო მეტი ვალდებულება გქონდეს. მე შემიძლია უბრალოდ მხარდამჭერს ან ამომრჩევლს ვახაცაგამორჩეს. ქალბატონო ნინო, მაგრამ უბრალოდ მხარდამჭერთან მაშინ რომ მსვამთ ის მოდის თავისი ზაგატოვკით. რა ზაგატოვკით მოდივარ? მე ზაგატოვკით მოდის რაც აქვს ასე რა პუტინის ენით გელაპარაკებით. რაც აქვს მას მომზადებული საშინაო დავალება. მოკლედ. პუტინის ენით გელაპარაკებით რომ უკეთესად გაიგოთ. გელაპარაკებით, ასე რომ გელაპარაკებით. თქვენ ასე რომ გელაპარაკებით.
ამორჩევას, იმიტომ მიიღეთ ის რაც მიიღეთ, იმიტომ დარჩით პარლამენტის გარეთ. ეს არის დამსახურებულად პარლამენტის გარეთ, ვინც დატოვა ქართულმა ოცნებამ და რატომ დატოვა? აი ეს არის ძალიან საინტერესო. თქვენ დარჩით პარლამენტის გარეთ. მე პირადად სადაც უნდა ყოფილიყავი, იქ ავარ და ეგ არ არის ტრაგედია. საბაგეროდ მიიღეთ პარლამენტში შესაძლებელი წევრი, ჩემს მაგივრად ყავით ბედნიერი. რაც შეეხება კარასის, დიახ, თქვენ აი ესეთი ზედაპირული დამოკიდებულება დამოკიდებულება არ არის. მე ნამდვილად პარტიისთან დამოკიდებულებას. კარგი, თემატურად წავიდეთ. მოდი, რაც შეეხება კარასის, რაც შეეხება კარასის. რომ არ არიან ის ადამიანები, ვინც უნდა იყვნენ. აი ეს არის, ეს გააკეთა ზუსტად ქართულმა ოცნებამ. პარლამენტში არ არიან ძალები, ვინც უნდა იყვნენ. არ არიან ძალები, ვინც უნდა იყვნენ. თქვენ ამას ქართულ ოცნებას აბრალებთ თუ საქართველოს სამორჩეველს უმეტესობას? ქართულმა ოცნებამ გააკეთა ყველაფერი იმისთვის შექმნა ის პირობები, რომ იქ ვინც უნდა და ის ოპოზიცია ნაციონალურ მოძრაობას ახლა ვერ დააკავებდა და ის შეიყვანა. ან არ შეიყვანა. კიდევ სხვები უნდა ყოფილიყო. მე არ ვამბობ, რომ პატრიოტთა ალიანსი არ უნდა ყოფილიყო. თქვენ ფიქრობთ, რომ არჩევნების ისეთი დიდი ნაწილია მანიპულირებული, რომ აბსოლუტურად შეცვლილია რეალობა? ვისაც ყავს, რა თქმა უნდა შეცვლილია და ძირითადად ეს შეცვლილია მრავალპარტიულობის ხარჯზე, ვინაიდან მისთვის არა მოსაწონი იქნებოდა, რომ იქ ყოფილიყო აზრთა სხვადასხვაობა და მე მიმაჩნია, რომ მთელი სპექტრი ამ მომრჩევლის უნდა ყოფილიყო იქ წარმოდგენილი ისე, როგორც იყო. პარტიების სახით და ხელოვნურად იყო ის, რომ იქ არ მოხვდა თუნდაც რესპუბლიკელები, თუნდაც ლეიბორისტები, თუნდაც თავისუფალი დემოკრატები. ეს მიმაჩნია იყო ხელოვნურად არჩევნების თემაზე სალაპარაკოთ. საქართველოს მოქალაქეები, საქართველოს ამორჩევლები და საერთოდ ყავდათ წარმომადგენლები. ყველას ბრალია და მოკლედ აღმოჩნდა, რომ ცუდი ადამიანები ვართ. ანუ ჩვენი ბრალი ნამდვილად არა. რა თქმა უნდა, აბარა მარტო ესე იგი აღმოჩნდა, რომ საქართველოს ამორჩევლები და ესე იგი საერთაშორისო დამკვირვებლები ვართ დამნაშავეები ნაციონალურ მოძრაობასთან თქვენთან ბოდის გიხდით საქართველოს მოძრაობა ამორჩეველი როგორც საქართველოს ამორჩეველი სპექტრი გაანადგურეთ ბოდის გიხდით ბოდიში არის მოსახდენი ნამდვილად რა თქმა უნდა ბოდის გიხდით პარლამენტში ვერ მოხვდით ბოდის გიხდით მაგრამ თქვენ მოგიწევთ ამ გადაწყვეტილების მიღება თუ ამ გადაწყვეტილებას ვერ მიიღებთ პოლიტიკა არ რეალობის ხელოვნება ხო და მეგობრები მოგიწევთ ამორჩეველი სხვა არ არის საქართველოს სახელით რაც შეეხება ამორჩევლებმა გადაწყვეტეს და საერთაშორისო შეფასებლებმაც შეაფასეს რომ ეს იყო დემოკრატიული. დაინახავთ არ დაინახავთ ამ თქვენ ამას ესე იგი შეაფასებთ არ შეაფასებთ აღიარებთ თუ არ აღიარებთ ამით არაფერი იცვლება. ეხლა რაც შეეხება კარასინის განცხადებას ეს უკვე გავიარეთ ეს იყო 2008 წელს უცებრო აღმოაჩინა მიხეილ სააკაშვილმა რუსეთი როგორც ოკუპანტი მე ძალიან დიდი წლების წინ აღმოვაჩინე საკუთარ ტყავზე რას ნიშნავს ოკუპანტი რუსეთი. ამიტომ ჩემთვის უცებ 2008 წელს გავიღვიძე და დავინახე ღმერთო რას ბედავს რუსეთი მე არ დამართნე ეგეთ რამე. მე ვიცი რომ ის არის ოკუპანტი, წლებია ჩემი იმპერია და მე ვიცი როგორ უნდა დაუპირისპირდი ამას. რა არის რუსეთი ჩემთვის აღმოჩენა არ არის. დიახ, კარასინი ასე იმოქმედებს, იმიტომ რომ ის მას აქვს თავისი ინტერესები. გასაგებია, ჩემთვის დღეს მნიშვნელოვანია ჩემი ქვეყნის ინტერესები როგორ იქნება დაცული. მე რასაც უყურებ, ყველა ევროპელი გვეუბნება რომ ჩვენი პოზიცია ეს არა ესეთი ყვირალა ანგაჟირებული განცხადებები, თან მიმდევრული პოზიცია. არცად მაგალითად თუნდაც იგივე რომ ოკუპირებული ტერიტორიების არაღიარების პოლიტიკა გრძელდება. ეს ხომ ჩვენი მუშაობის შედეგიც არის. ის რომ ჩვენი საერთაშორისო აი იმას ვამბობდი რომ ამერიკის შეერთებული შტატების დახმარება იქნება უპრეცედენტო მომავალ წლიდან, სწორედ იმიტომ რომ ჩვენ გავუმკლავდეთ იმას რომ ჩვენი ტერიტორიების 20% და მეტი არის ოკუპირებული. ევროპული კურსი საერთოდ არ დგას განხილვის ქვეშ. თქვენ ამაში ხართ აბსოლუტურად დარწმუნებული და არ განხილავთ ესეთ რაზის ბრაზდები მე სიმართლე გითხრათ რაც ძალიან არ მოწონს მე მკითხეს ქალბატონო სევდია და მე ვუპასუხებ თუ შეიძლება მე არ მიჭირს პასუხის გაცემა არ გიჭირთ არ შეჭრა ხო და მე გამიჭირდება მე რა უშავს მე შეგიშლით ხელს ისე აი შემიშალეთ თქვენ მიშლიდით ისე შეგიშლით აი ესე გააგრძელეთ საკუთარ ამომრჩეველთან საუბარი შორტ წახა თქვენ არ ხართ ჩემი ამომრჩეველი რა თქმა უნდა მე ვერ ვიქნები თქვენი ამომრჩეველი და ის პროცენტი მილიონი ადამიანი რომელიც არის ამომრჩეველი 9 მილიონი თქვენი ამომრჩეველი არის ის გაყვა 9 მის 9 გაყვა მიხეილ სააკაშვილს რომელიც თქვენ პოლიტიკურად აღარებდა არის რა შეეხება ევროპულ არჩევანს ეს არჩევანი არის ჩვენი არჩევანი ამ ქვეყნის მოქალაქეების არჩევანი და არც ერთ პარტიას მიბმული არ არის ეს არ იყო მიბმული არჩევანაზეც რომელიც ამბობდა 2000 წელს ნატოს მიუკაკუნებ თუ შევარდნაძე მახსენე
ეს ნატო პირველად, არც შევარდნაძეს იყო მიბმული, არც მიხეილ სააკაშვილს, რომელიც ამბობდა რომ ევროპა ეს მე ვარ და არც ქართულ ოცნებას არ არის მიბმული, არც ირაკლი ალასანი აკეთებდა განცხადებას რომ არიქა დაიქცა ქვეყანა და ევროპას კარგავთო, ეს არის ჩვენი გადაწყვეტილება ამ მომრჩევლების. და ეს არის ჩვენი პოზიცია, რაც შეეხება ღიად გაცხადებულს და მხარდაჭერაც ქართულ ოცნებას იმიტომ ქონდა, რომ მათი ღიად გაცხადებული პოზიცია იყო სწორედ ესეთი. და ამას წინათ იყო კიდე მსგავსი განცხადება რამდენიმე დღის წინ დუმიდან ერთ-ერთი დეპუტატის, მე მგონი რომ რაღაც კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილის განცხადება იყო და მე მოვისმინე ქართული ოცნებიდან წარმომადგენლებს აქალე ქუთაშვილს რამდენიმე განცხადება, რომ ამბობდნენ რომ ეს არ არის ჩვენი მანუელ კობახიძის რომ ჩვენ გვაქვს ჩვენი არჩევანი და ეს არჩევანი არ შეიცვლება და ეს არის ევროპული ინტეგრაცია. ამიტომ ღიად გაცხადებული. მე არ მეპარება, იმიტომ რომ მე ვიცი რა არჩევანი გავაკეთე და მე ვიცი რომ ჩემთვის ევროპა არის ხო კეთილდღეობა, უსაფრთხოება და ამ ქვეყნის მომავლის გარანტი, უკეთესი მომავლის გარანტი. აი ჩვენ რეკლამის რო გვაქვს, თუმცა ფინალში მე მინდა კითხოთ, ვიდრე ამ თემას ამოვწურავთ შემდეგში, მინდა გადავიდეთ საკადრო პოლიტიკაზე, უფრო ქართული ოცნების რასაც პერიოდში, ჩანს არჩევნების შემდგომში. მე მაინტერესებს კითხოთ, როდესაც თქვენ ამბობთ, რომ აი ესეთი განწყობები არის მხოლოდ დეკლარირებული და არა საქმიანი. ევროპულ განწყობებს აი რას გულისხმობთ? ნახეთ, ვიზა ლიბერალიზაცია მალე იქნება სავარაუდოდ და დიდი იმედი ალბათ თქვენს გაგიხარდებათ ეს. ის რომ თქვა ჩავის ზღვის აკვატორიაში გეგმავს ნატო არავითარ მონაწილეობას მაგაში რო არ იღებს საქართველოს და უნდა იღებდეს. ფიქრობთ რომ ამაში საქართველოს ითქვა კიდევაც გაცხადდა, ახლა გენერლის გვარს ნუ მომთხოვთ, მაგრამ გაცხადდა და ითქვა რომ ამაში უნდა იღებდეს აქტიურ მონაწილეობას და უნდა იყოს ჩართული. დღესდღეობით რომ არ არის ჩართული, ხომ იცით? ეს მხოლოდ პროექტის დონეზეა გაფართოება, როგორც მე ვიცი და ამაში მზაობა გამოხატა ჯერ კიდევ გასული სამიტზე ითქვა ეს რომ ეს უნდა ყოფილიყო რეალობა. რაც შემოდის და რაც კეთდება, ამ წუთას არაფერს ჩართული არ და არც გამოხატავს საქართველოს თავის სურვილს რომ ამ პროექტებში ჩაერთოს. როგორც მაქვს ინფორმაცია, მე მოვისმინე ძალიან კარგი რომ ნატოს სასწავლო ცენტრი აქ. ანუ ფაქტობრივად თქვენ რაც თქვენი სკეპსისი ჩვენ ხა აუდიტორიას თქვენ მოსაზრებს, იმიტომ ვამ ცნობთ რომ არგუმენტებიც იყოს. იგი არასანდო პრაქტიკულ ნაბიჯებზე, რომელსაც ამ განცხადებების მიღმა აკეთებს. მე იმედი მაქვს დიდი, რომ ვერ გაბედავს ვერც ერთი ხელისუფლება, რომ ეს კურსი შეცვალოს, მაგრამ ცდილობები და იმისთვის, რომ ასიამულოს უფროს ძმას, ასეთ ცდილობებს ჩვენ ვხედავთ, როგორც დაპარალელებული ფორმატის სახით, აბაშიძე კარასინის ფორმატის სახით, ისევე აი ასეთი განცხადებების სახით, რომელიც იქედან მოდის და ხშირად რუსები აცხადებენ იმ ძრახებს რომელიც აქედან არის და ეს ნაკლებად საინტერესოა. ეს არის საინტერესო შენელებული მსვლელობა და შენელებული ნაბიჯები. იმიტომ რომ აქამდე უნდა ყოფილიყო ვიზა ლიბერალიზაციაც. უნდა იყოს მეტი ნაბიჯები აქტიური გადადგმული. აი აქამდე თბილისში რომ მოვიდა ამისა ჩვენ არ ვლაპარაკობთ მთავარზე, არ ვლაპარაკობთ მთელ კრიტიკაზე, რომელიც არის ჩვენს მიმართ პოლიტპატიმრებთან დაკავშირებით, რომელიც არის ევროსაბჭოს რეზოლუციები, რომელიც არის ყველა დონეზე, ყველა ლიდერის განცხადება და ყველა თანამდებობის პირის და კონსოლიდირებულად ეს ყველაფერი არის ცნობილი, მაგრამ ამაზე არავინ არ ლაპარაკობს. სოფო რობლიკისთვის მოკლედ რომ არა, ჩვენ რეკლამაზე გავდივართ. ამაზე ხელისუფლებაში იყვნენ და როგორი ტოტალური ხელისუფლება ქონდათ, ყველაფერი მათ ხელში იყო და რუსეთი რომ ოკუპანტი იყო და საშიში იყო და პროვოკაციებს მოგიმზადებდა და სასწაულებს იზამდა, ამაზე რატომ არ ფიქრობდით? მაშინ ნახევარი მსოფლიო ჩამოვიდა, კონდოლიზა რა ის დაწყებული, გერმანია, ყველა აქ იყო და ყველა გვაფრთხილება ფრთხილად ეკავდა რაღაცა. რატომ არაფერი არ ქენით მაშინ? რას მეუბნება ხა მე ოპონენტი, რომ ტერიტორიაზე მე დავიწყე ომი საქართველოს. არა, მე მაგას არ გეუბნებ, მას თქვენ ამბობთ ახლა. თქვენ რას აკეთებდით მაშინ, როცა რუსეთი ოკუპანტი რომ იყო, რატომ აღმოაჩენეთ აგვისტოში? ხო, რა ხდება, ნინო? აი ეს ხდება, რუსი თქვენ ყოველთვის გინდა სხვას დააბრალოთ პასუხისგებლობა რომ საფურციდან დავიწყოთ, დღეს ამას ვუძებენ რომ პუტინთან ჩავიდაო და ასე საფურციდან დავიწყოთ. არ იცოდაო რა საერთოდ იყო პუტინი. ესე იგი, და მე გეტყვით რომ ამას დებატებშიც იყედება ხოლმე რომ რა ეგონა რომ პუტინი შეიცვლებოდა. ესე იგი, ხან ეს ეთვლება დანაშაულში და არ ეთვლება პლუსში რომ მან ცადა ეს, მაგრამ არ გამოვიდა. და თუ ეს არ გამოვიდა და თუ შენ ბომბავენ და შენ მოსახლეობას ესე იგი კლავენ, არ უნდა შენ ტერიტორიაზე არ უნდა დაიცვა შენი მოსახლეობა. ვინ დაიწყო? გაიქცენ დაიმალე და დაფარეს მოსახლეობა. მოქალაქეები დატოვეს. აი ეს გამოიქცნენ იქედან და დატოვეს. თქვენ დატოვეთ მოქალაქეები. ახალგორში თუ გამოიქცა ყველა და რუსთავაზე დავიდა. ახალგორის დაიწყო ომი, არა მე მაინტერესებს შესაძლებლობა დაიწყო ეს და შემოიყვანა ეს თავისი 58-ია ხო ეს დივიზია. ასეთ შემთხვევაში წინასწარ უნდა გწოდო და გამოიყვანა ეს მოსახლეობა. წინასწარ მათი წოდნენ და გასაგებია ჩვენ ხა ის ძალიან შევწავედით, უკან წავედით ძალიან და ეს